თავი მიათე. აბიმელექის შემდეგ გამოჩნდა თოლაყი, ძეფუასი, ძისა დოდოსი ისაქარელი, ისრაელის სახსნელად. კი შამიში ცხოვრობდა ეფრემის მთაში. საჯულობდა ისრაელზე 23 წელი. მერე მოკვდა და შამირში დამარხეს. მის შემდგომ გალაადელი იაირი გამოჩნდა და მსაჯულობდა ისრაელზე 22 წელი. 30 ვაჟი ჰყავდა, 30 ახალგაზრდა სახედარზე ამხედრებული. პატრონი 30 ქალაქისა, რომელთაც დღემდე იაირის ნასახლარებს უწოდებენ გალაადის მხარეში. მერე მოკვდა იაირი და კამონში დამარხეს. კვლავ კუღმართად იქცეოდნენ ისრაელიანები უფლის თვალში. ემსახურებოდნენ ბაალებსა და აშთაროთებს, არამის, სიდონის, მუაბის ღმერთებს, ყამონელებისა და ფილისტიმელების ღმერთებს. უფალი კი დაივიწყეს და აღარ ემსახურებოდნენ მას. აღიგზნო უფლის რისხვა ისრაელის მიმართ და ხელში ჩაუგდო ისინი ფილისტიმელებსა და ყამონელებს. იმ წლიდან მოკიდებული ავიწროებდნენ და ჩაგრავდნენ ისინი ისრაელიანებს 18 წელი. ყველა ისრაელიანს, ვიც იორდანეს გაღმა ესახლა ამორეველების მიწაზე, გალაადის მხარეში. ბოლოს გადმოლახეს ყამონელებმა იორდანე, რომ შებრძოლებოდნენ იუდას, ბენიამისა და ეფრემის სახლს. ძლიერ გაუჭირდა ისრაელს. შეღაღადეს ისრაელიანებმა უფალს და უთხრეს: შეგცოდეთ, რადგან დავივიწყეთ ჩვენი ღმერთი და ვემსახურებოდით ბაალებს. თხრა უფალმა ისრაელიანებს: ხომ მიხსნიხართ ეგვიპტისგან, ამორეველთაგან, ყამონიანთაგან და ფილისტიმელთაგან, ციდონელები, ამალეკი და მაყონი, გავიწროებდნენ და როცა კი შემოგიღაღადებიათ ჩემთვის, ხომ მიხსნიხართ მათი ხელიდან? თქვენ კი დამივიწყეთ და ემსახურებოდით უცხო ღმერთებს, ამიტომაც აღარ გიხსნით. წადით და შეღაღადეთ თქვენს მიერ არჩეულ ღმერთებს, მათ გიხსნან თქვენს გასაჭირში, უთხრეს ისრაელიანებმა. შევცოდეთ, გვიყავ რაც გენებოს, ოღონდ დღეს გვიხსენი. უარყვეს უცხო ღმერთები და უფლის მსახურებას შეუდგნენ. ვეღარ აიტანა მისმა სულმა ისრაელის ტანჯვა. შეიყარნენ ყამონიანები და გალაადში დაბანაკდნენ. შეიყარნენ ისრაელიანებიც და მიცპაში დაბანაკდნენ. თქვეს ერთმანეთში ხალხმა და გალაადის მთავრებმა: ვინც პირველი შეებრძოლება ყამონიანებს, ის იყოს მთელი გალაადის წინამძღოლი.